ეხლა ბასი. ყველაფერს გრუს არ გერ. Sabanadze, aka Sabanadze, aka Sabana, aka Zambeu Ragata. Da ekhla minda ro vilaparakot trekze Dynamite FM TurboHikari da fitze ari KayaKata chemi production. ხთული ბიტების გაკეთება არ მოყვარს, მარტივ ბიტებს ვაკეთებ ძალიან, თელი მუღამი არის, აი გემოვნების პონტია და ერთმანეთს უნდა აჯდებოდეს ეგ საუნდები, თორე თუნდაც ეს საუნდი რო ავიღოთ, პროსტა 8 ნოტია თუ 6 თუ არ ვიცი რამდენი. ყოველთვის წერ პირველს მელოდიას და მერე ვამატებ უკვე დრამს და 8 სრუებს. ისეთი პროცესი გვაქვს საერთოდ, რომ ერთმანეთს ვასწრებთ. ამიტომ ვცდილობ ხოლმე, რომ ძალიან სწრაფად მოხოდო, რომ მაქს მარ დაიწყოს დამთავრებელ ბიძზე წერა. თანმიმდევრობა რაც არის კუპლეტების, არის რეალურად როგორც ჩაიწერა. ძალიან ბუნებრივია ეგეთი დაერის ვაიბი აქ უფრო, ანუ თუ დილა მოიხოდა და ჩაწერა პირველი კუპლეტი, დილა იწყებს მაგ ტრეკს. ნამიკის სტილის დივაის მერა მე. ძალიან სასცილო, ეს ტრეკი ზუსტად ეგრე არის გაკეთებული. პირველი მოიხოდა ჰიკარი და მაგიტომაც იწყებს ჰიკარი. მე თუნ გეთხოვინ არის, გეთხვის ის მას პირალის, როგორც ვიმა ჰიკარის, გავარ ლეიდი დინამის. არის ზახოდი, ძალიან მარტივია, არის ერთი მეინი, ბექი და ერთი რივერბი მაქვს მერე ბოლოში დატოვებულია ესეთ. მე თუნ გეთხავენ არის, გეთხვის ის მას. Okay, easy რაღაცა. ამ ტრეკში მერე მოიხოდა დილა და წერა თავისი ბომბა ზახოდი. სადღაც ბავშვები აწყობენ სას ლეგოთი და ხუჯა თვალები კოკოს მაკეტაში ბენგ ბენგ. ელი მუღამი ქონდა რომ გაგვეკეთებინა ჰეპი სედ ტრეკები, ანუ თანმხიარული, თანსევდიანი და პირველი იყო აი ეს კლავიშების საუნდი. ამ ხმას დავადე სტრინგები და გავუში რივერბში. მერე დავამატე ბელი. ხათან მიდაროვას და დაუჯერებს, შემდეგი იყო 808. რეალურად ბასი არის, რაც იმ ჰეპი სეტ ფილინგს გიქმნის. ეგ არის ბეისისი და მერე წავიდა კიკი, სნეირი, ჰაი-ჰეტი და პერკუსია. და კიდე არის ერთი საინტერესო მონაკვეთი, მერე ბიტში შემოდის რაღაც მომენტში გიტარა. ეს გიტარა არის ჩემი დაკრული ერთ სიმზე. ეგ არის XX's inspiration-ი, ძალიან მიყვარს XX-ი. და ესეც ესე არა და ძალიან უხდება. დებს ნაგარის, გეთყვის ფიქრებს მდინარის. ბიტი არის უბრალოდ დატეხილი. თამაშობ გასრაბანა. ვოკალს მიყვება ასე რომ თქვა. ავგანს თამაშობ თომოპანას. ბიტის უხრი უკიდე ერთ ტრეკს მოსმინოთ. აი ახლა რეალურად ძალიან საინტერესო არის ჩაშლის ხრი, იმიტომ რომ ეს ბიტი რეალურად არის ახლა ერთი ლუპი. ოღონდ საერთოდ სხვანაირი ტექნიკით მივადგენ. ზოგჯერ ნამეტანი მამდისგონია, ჟანგის ბილიკები წემი ჟარგონია. ბიტში გავაკეთე ისეთი ედიტინგი, რომ აქეთან ხრიდანაც დიალოგი იყო და ექმნის ძალიან ცოცხალ ინტერაქციულ ტრეკს. მეტი მარკ, მეტი სტეპ, მეტი მეს, მეტი მეს, მეტა მე, ბოში ფლაშ, ბიჩ ტრეს. არ არის აუცილებელი, რომ ახალი საუნდი ემატებოდეს ან არანჟირება მიდიოდეს. უფრო პოსტ პროდაქშენის და ედიტინგის ხრივ ძალიან აჭრილი მაქვს ყველა კანალი. Thank you.
Vaub nebi khmerca telefonia. Bevri perkusia doli tsari. Es melodiebi. Shangis bilikebi tsemi jargonia. Zan tsotskhali da tkavi biti gamovida egra. Bang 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 gom gom click clap bang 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 gom gom. Ise tashyo an faeywa romelime mto aritsit gdzina. Tur tak tur mis da tak zum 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 zum. Fire moglet. Oh yes, tragic. Egari. Წავიდეთ პოლოზე. The last. The last. Bonuses. I'm this. Polo palas story რა არის? Dilas ქონდა ამ მისამღერის ჩანახატი. ოღონდ ცოტა სხვანაირი იყო, მაგრამ ეგ იყო თან მარტო მე და დილა ვიყავით, მაშინ ღამეს ვათენებდით, როგორც ყოველთვის და ბედნიერი ბიტების წერა, როგორც წეგან თქვი, არ მიყვარს, მაგრამ ამ ტასკს შევეჭიდე გამიზნულად და დაიწერა ესეთი ვიოლინო პირველივე. შემდეგ წავიდა 808. კიდე ემატება ესეთი გიტარის ხმა, რომელიც ვიოლინოს უბრალოდ და 808-ს ძალიან ხვდება. ეგ იყო მთავარი ლუპი, რომელზეც დავიწყეთ მუშაობა. ან მარტივია რეალურად ამ ტრეკის პროდაქშენი. ერთ-ერთი ტრეკია, რომელზეც ყველაზე ცოტა დრო დავხარჯე ამ ალბომიდან. თავიდანვე ისეთი მეჯიკი შეიქრა და ისეთი ჯადოსნური გამოვიდა და მაგის მერე ხელი ვეღარო ახელი. This was it. დამუშავების ხრივადაც ვოკალი ძალიან მარტივად არის დამუშავებული. ავტოტუნი ადევს, კი ადევს. ავტოტუნი აძლევს აი მეტალიკ სიშრიალეს, რომელიც ამ ტრეკს ძალიან ხვდებოდა. თან პოპ საუნდი გვინდოდა და კაკრას. ყველაფერი წაში, ყველაფერი წარი. რა არის შენი გენგეგმა? რა არის შენი გენგეგმა? მე დილამ დააწერა თავისი ზახოდი. So go with the goal the last till it comes over the money don't play with us particular legendary era person da mate sounds you can never put them tens can never spoil the put them tens anime games get the ram tens albums gaketeba ro davizqet mere gachda akhali problema ro ეგ ტრეკები ყველგან და ისმოდეს ძალიან კარგად. რეალურად ორი თვე ვაკეთებდი მაგის mixing masterings. ქონდა ეგეთი დინამიკი, ავანტონი ქვია, მონოში მოусმინე მაგ ალბომს, ტელეფონებში მოусმინე მაგ ალბომს, ლეპტოპებში მოусმინე მაგ ალბომს და პატარ-პატარა ცვლილებებით გამოუძერწე ის რაც არის, რაც გამოვიდა. ერთადერთი ალბომს რო ამუშავებდი, დავამატე დასაწყისში აი ეს საუნდები, რომელიც ალბომზე თითქმის ყველა ტრეკზე გვაქვს. და ამ ხმებითაც ყვებით რაღაცა სტორის. რეალურად ეგ ალბომი ფილმია. ხმელოს, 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 პოპავას, როსკოვას, აბდურაკას, ნამდამა. სუმოს მენა მინდა თავიდან ბოლომდე ხოლმე რო ვთავ. Everything is love.